დანიან კაცთან კიდევ ერთი ამანათი ჩამოვიდა, რომელიც 35 დოლარი დაჯდა. გაიცანით Real Steel Iris. სხვათა შორის ფოტოებსა და ვიდეოებში ცოტა უფრო დიდი ჩანდა. მაგრამ ნუ ისეთია რა, მსუბუქი და ადვილად მოსახმარი ყოველდღიურობაში. სამაგიეროდ პირველი front flipper-ია, რომელიც მაქვს. ანუ მისი გახსნა ხდება წინიდან. აი წინა ვიდეოებში როგორც ვისაუბრეთ, რომ გვერდიდან ან ცერა თითით შეიძლება და ის გახსნა, ეს არის front flipper-ი და ეს ნიშნავს იმას, რომ დანა იხსნება აი ესე. ხო, საქმე იმაშია, რომ არც ისე მარტივი რა, ანუ მიუჩვეველი ხელისთვის არ არის ადვილი ეგრე გახსნა, მაგრამ ნუ საერთო ჯამში კაი ტიპია რა. როგორც ვუყურებ, ადვილად შეიძლება მიეჩვიოს ადამიანი, ჭრაც შეუმოწმოთ, უფ. იდეალური ჭრა. იდეალური ჭრა. სპეციფიკაციები რო გითხრათ უცებ, პირის ფოლადი არის 12C27 სენდვიკი. საკმაოდ ბასრია, როგორც ვხედავთ, მაგრამ სამწუხაროდ ძალიან დიდხანს ვერ ინარჩუნებს პირს, თუმცაღა ადვილად ილესება და მარტივია მისი მოვლა. ტარზე გამოყენებული არის ნაცრისფერი G10. კლიპერი აქვს მავთულის და გულის ჯიბეში თუ ჩაიდებ, ძალიან გავს პასტას. აი ესე რომ ჩაიმაგრო ჯიბეში, საერთოდ ვერ გაარჩევ პასტა გიდევს თუ დანა. სრული სიგრძე აქვს 17 სანტიმეტრი. პირის სიგრძე არის 7.5 სანტიმეტრი, პირის სისქე საკმაოდ ისეთი ნაზია 2 მილიმეტრი, წონა კი 50 გრამი. ეს იყო და ეს. გამიხარდება თუ არხს გამოიწერთ. მადლობა.